გუშინაკ ხშირად შენიშვნასაც მაძლევენ და დარკული რეზონი არის ამ შენიშვნაში რომ ამ ელიტას და ნუ ახლობლები ამ ელიტას დაანებე თავი ახლა ახლა აგენდა გიწყებენ ლანძღოს და აღარ შეგვიძლია ამდენი სატანა მაგრამ ახლა აქ ბრძანდებოდა ერთ-ერთი ქალბატონი მსახიობი რომელმაც თქვა რომ არავითარი გაჭირვება არ არის რესტორნების ქალბატონების მსახიობი ახლა აქ ვინც ყავდათ გუშინ გუშინდელ გადაცემაზე ამბობთ გუშინდელ კი კი ქალბატონ გურანდა გაბონიაზე ხო რა მნიშვნელობა აქვს მისი ამ ქარის წევრები ასე ფიქრობენ რომ გაჭირვება არ არის რესტორნები სავსეა მანქანები დადიან შესაბამისად მათ ოჯახში არის ხვავი და ბარაკა იმიტომ რომ აი სია მოგიტანეთ თქვენ როცა მოვლენ აქ კითხეთ თუ აი ამ სიიდან ხო იღებთ თქვენ ფულს ეს არის სია აი თვითონ ქალბატონს 4000 ლარს აძლევს თვეში ბიზნესმენი შვილი ასევე სხვა ეგრეთ წოდებული ელიტა აგრე ჩამოწერილი აქ მცირე ნაწილი ამ სიის სულ 4000 კაცი ოფიციალურად აი ეს ვინც ქმნის ამინს თქვა ტელევიზიებში ჟურნალისტიკაში სამეცნიერო წრეებში ვისაც შეუძლია გამოვიდეს თქვა დააჯეროს ერთი სოფელი ან ქალაქის ერთი უბანი ან რაღაცა პროფესიული წრე იმაში რომ ივანიშვილი განმეორებელია რომ ის ღმერთმა გამოგვიგზავნა რომ მისი ყოფნა არის საქართველოს გადარჩენა მისი არ ყოფნა ჩვენი დასასრულია აი ეს კატეგორია მობილიზებულია სწორედ როგორც ცეკას იდეოლოგიური განყოფილება ოღონდ იქ იყო იდეა მარქსიზმი ლენინიზმი რაღაც ისჯეროდათ კიდე ალბათ ბევრს დარწმუნებული ვარ აქ არის შიშველი დოლარის იდეა. აგერ არის სია. აი, რა შეიძლება საქართველოს. შეგძლიათ რამდენიმე ადამიანს დაგვესახელოთ? აგერ იწყება ახლა ეს სია ძალიან საერთოდ. ზოგი უცნობია, არჩვაძე ნათი არ ვიცი ვინ არის 8223. ღაღანიძე ჯემალი 6000. კახიანი ნუცა 5000. გაბრიაძე რევაზი 5000. თათეიშვილი გრიგოლი 5000. ღარიბაშვილი ირაკლი 5000 ეს ეტყობა აძლევდა სანამ პრემიერი გახდებოდა თორე მე ეხლა აღარა შენგელე ელდარი 5000 ზოგი გარდაცვლილი აღარ მკითხულობ ახლა რო ეთი გარდავალია თუ ძველი სია ანუ საიდან ჩაგივარდათ ეს სია ხო ეს ნუ გარკვეულ წილად ექსკლუზივის წესით გინდა რომ გადმოგცეთ თვითონ ეს ქალბატონი აგერ 4000 უწერია აქ ოჯახს ქალბატონ გურანდას დიახ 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 მაგრამ ეხლა როდესაც აი ესეთი სიტყვებით გამოვიდა იტყვის რომ გაჭირვება არ არის და ბატონო ეხლა მაინც და მაინც გოჩნუ შეჭამთ აუცილებლარი გოჭის ყიდვა ხო იმიტომ რომ მაგას სახში აქვს ბაქოს შავი ხიზილალა გამოგულებელად იმ ივანიშვილის ფულები და წითელი ხიზილალა ვლადივასტოკის შესაბამისად გოჭი მისთვის მავნებელია იმიტომ რომ ყოლიტავი ქალბატონი გურანდა სახში და ვერ გეტყვით რომ ის ძალიან დიდ როლად ცხოვრობს ნუ ეხლა იმედი არ გამოგიჩენ და ეხლა ეგეც ზურფას დელიკატესებს იმიტომ რომ ჟურნალისტი ხართ და ხო ნუ ყოველ შემთხვევაში ეს არის ცინიზმი როდესაც ხალხი აი ამ დღეშე ჩავარდნილი და ხალხის ინტელექტუალური ელიტა ვისაც ეკისრება სულიერი წინამძღოლობა ადამიანებზე თავის ერზე ვისაც პასუხისგებლობა აქვს ასე გადაეფარა კრიმინალ ივანიშვილს მე ივანიშვილთან კონტექსტში ვამბობ აი ამას აგერსია შემიძლია გადმოგცეთ რასაც მოგახსენებთ თორე არა იმის გამო რომ თქვათ ეს კონკრეტული მსახიობისან ვიღაცა ცნობილი მოღვაწეს რამე მშოვს მე უბრალოდ ის მეწოდება რომ ეშმაკმა იყიდა ეს მაგმა იყიდა და პრაქტიკულად ახლა მოგესვენებათ 8 ოქტომბერს რაც მოხდა ეს ახლა იურიდიულ პოლიტიკურად იყო სახელმწიფო გადატრიალება გადატრიალება აუცილებელი არის ავტომატით გააკეთოს კონკრეტულმა პიროვნებამ მიშელმა დოლარით გააკეთო და რაც მოხდა და ჩვენ ახლა ახლა ეშმაკთან გარიგების საფასურს ვიღებთ და ლარის ინფლაცია და ეს აგონია ლარის აგონია ეს არის ფაქტურად განსაცდელი ეს აღარც კრიზისია აღარც თქვათ რეცესია არც თქვათ რაღაც ეკონომიკური კატეგორიული გამოსახატავი მდგომარეობა ჩვენ ვიღებთ იმ შედეგს რაც მივიღეთ ვინც მივიდა და ხმამისა ივანიშვილის პარტიას უანგაროთ ისინიც იჯებიან აი ამ ლარის მდგომარეობით ეკონომიკის კატასტროფით ისინი ვინც აიღეს ფული თქვა 300 ლარი 300 იყოს და ასე ვთქვა საშუალო რაოდენობა ქთამის ხო აიღეს და ამ ფულით მისცეს ხმა ჩვენ ხო ვეუბნებოდით რომ იმ 300 ლარის მაგივრად მეგობრებო ძალიან მალე საქართველოს მინიმუმ 3000 ლარს იგივე ეროვნული ვალუტის კურსის გაუფასურებით ეს მოხდა წინაზე მაგალითი ქონდა ჩვენ როდესაც ამოიღეს ეს სავალუტო განსხვავება ასე ვთქვა კურსის დავარდნიდან კურსის გამყარებამდე შუალედში რჩება რამდენიმე მილიარდი და ამ თანხის გამკარგავი არის ბიზნეს ივანიშვილი და მე მისი ამფსონი ბანკირები